მოგესალმებით მეგობრებო, დღეს აუცილებლად უნდა უყუროთ ამ ვიდეოს ბოლომდე, რადგან დღეს მეგობრებო ვიყიდეთ 46 დოჯიკოინი კიდევ და 46 დოჯიკოინი არის ახლა მეგობრებო. 83 ლარის იყო, მგონი თუ ზუსტად მახსოვს. ნახოთ უფრო კარგად, მოდით მეგობრებო. 83 ლარის და 55 თეთრის. მოკლედ მეგობრებო, ახლა რატომ ვიყიდეთ ეს დოჯიკოინი? ეს დოჯიკოინი მეგობრებო ინვესტიციაში არ შედის. ამ დოჯიკოინით ანუ მინდა რომ 100 ლარს გადავაჭარბოთ და 100 ლარზე მეტი ავიღო ამ 83 ლარის დოჯიკოინით, ასე ვთქვათ და ახლა გეტყვით თუ რატომ. მეგობრებო, დღეს არის 10 მაისი, დღეს ვაპირებდი მეგობრებო. კი, 10 მაისია და დღეს ვაპირებდი მეგობრებო ახალი ბროკერის შევსებას. ახალი ბროკერი არის მეგობრებო კუოტექსი, რომელიც ასე ვთქვათ აღწერაში არის, რომელიც ლინკის აღწერაში არის. მალე მეგობრებო კუოტექსეც გამოვა ვიდეოები, უკვე გამზადებული არის ვიდეოები, ყველაფერი და რედაქტირებული არის მეგობრებო. განრიგში ჩადებული არის YouTube-ზე და ძალიან მალე გამოვა ეს ვიდეოები, თუ კერძოდ კიდათ გეტყვით 13-ში და 14-ში გამოვა მეგობრებო რეგისტრაციაზე და ვერიფიკაციაზე ვიდეოები და ეხა ვაპირებდი მეგობრებო რომ ბალანსის შევსებაზე ასე ვთქვი გადამეღო ვიდეო და ბალანსის შევსებაზე რომ ვიღებდი ვიდეოებს მეგობრებო ინფორმაციები ზუსტად ხომ არ ვიცი, ჯერჯერობით ხომ ახალი ბროკერი არის ეს კუოტექსი მეგობრებო და ახალი ბროკერი რომ არის ანგარიშის შევსებაზე ვაპირებდი და ანგარიშის შევსებას როცა ვაპირებდი მეგობრებო დაუში ბევრი შეცდომები და მოკლედ 100 ლარის გადარიცხვა მინდოდა, 100 ლარის გადარიცხვა რომ მინდოდა მეგობრებო, 100 ლარი ჯერ გადმოურიცხე MyCoins-ზე, შემდეგ ასე ვთქვათ ვიყიდე Bitcoin-ი და Bitcoin-ებით ჩარიცხვა მინდოდა, მაგრამ Bitcoin-ებით ჩარიცხვა რომ მინდოდა, Bitcoin-ებზე მეგობრებო თუ ყოფილა ძალიან მაღალი პროცენტი. MyCoins-ზე თუ Bitcoin-ით ასე ვთქვათ რიცხავთ სხვაგან სადმე ძალიან მაღალი პროცენტი ყოფილა, თორმე 172 ლარი არის დღევანდელი კურსით მეგობრებო და 100 ლარი სულ მქონდა ჩარიცხული და 172 ლარი რომ პროცენტობაში გადამეხადა მეგობრებო, დაფიქრდი თქვენც, აზრი არ აქვს ასეთ. ასე ვთქვათ, კი თუ ყიდვას 200 ლარზე მეტი თუ მე გადავიხადე და 100 ლარი დამიჯდა ბალანსზე, მაშინ რა აზრი აქვს და შემდეგ ასე ვთქვათ, გავყიდე ბიტკოინები, მოდით გაჩვენებთ ახლა ამ ბიტკოინების გაყიდვის, ასე ვთქვათ ბიტკოინების გაყიდვის დადასტურებულ ტრანზაქციას და ბიტკოინების გაყიდვა მეგობრებო ხარაჩვენებს. შემდეგ მეგობრებო, როცა ბიტკოინები გავყიდე, ვიყიდე მეგობრებო ტეზარები, ანუ ვიფიქე რომ იქნებ ტეზარით შევავსოთქო და ტეზარით გადავიტანო 10 ლარი, ასე ვთქვათ, კონტექსტზე ვარა ჯერეთ მეგობრებო, რიპლით გადავწყვიტე შევსება, რადგან ბიტკოინით არ გამოგვივიდა, უკვე ნაყიდი მქონდა ბიტკოინი მეგობრებო და 7 ლარი იქ დავკარგე უკვე, 7% არის თითქმის 6%-დან ცოტა მეტი, ანუ 7 ლარი. 6 ლარი ვთქვათ ისიც რა, მოდი ასე ვთქვათ 6 ლარი, 6 ლარზე ცოტა მეტი 6 ლარი დავკარგე მოკლედ. 94 ლარი მქონდა უკვე ანგარიშზე. 94 ლარი რომ მქონდა ანგარიშზე მეგობრებო, ეს ვამბობ იმას ლარს, რომელიც უნდა ჩამერიცხა იქ. 94 ლარი დამჭა ანგარიშზე. შემდეგ ვიყიდე მეგობრებო რიპლი და გადავწყვიტე რომ რიპლით შემევსო. და დაუშვი მეგობრებო ისევ შეცდომა. რიპლით ვიყიდე, MyCoins-ზე ვიყიდე რიპლი, 93 ლარის რიპლი ვიყიდე, 94 ლარამდე იყო, ცოტა აკლა რაღაც თეთრები, მოკლედ 94 ლარის რიპლი ვიყიდე მეგობრებო MyCoins-ზე და გადავწყვიტე რომ შემევსო ასე ვთქვათ კუოტექსის ანგარიში. გადავედი კუოტექსის ანგარიში და მივეცი რიპლით შევსებას მეგობრებო, რიპლით შევსებას როცა მივეცი თურმე იქ ყოფილა მეგობრებო მინიმალური შესატანი რიპლის $250. და შესაბამისად ვერც 100 ლარი და ვერც 94 ლარი $250 ვერ იქნება. ამიტომ მეგობრებო, დაუში ისევს ეს შეცდომა. შემდეგ მეგობრებო, შემდეგ რა გადავწყვიტე? გადავწყვიტე რომ შემდეგ ტეზარით შემევსო. ამიტომ გავყიდე ეს რიპლები, უკვე ავიღე 97 ლარი და შემდეგ ვიყიდე ამ 97 ლარის ტეზარი. 97 ლარის ტეზარში მოვიდა 26 ტეზარი, ანუ $26, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ტეზარი დოლარის კურს მიყვება. $26 დამჭა მეგობრებო. 83 ლარი იყო და რაღაც ლარებში 83 ლარი და რაღაც კიდე 84 ლარამდე რა. მოკლედ მეგობრებო, როცა ეს ტეზარი ვიყიდე, შემდეგ უნდა გადამერიცხა, ასე ვთქვათ, ამ ტეზერის ანგარიში და MyCoins-ის ტეზერის ანგარიში და გადამერიცხა კუოტექსის ანგარიში, რომ დამჭრომოდა დოლარი და მე ვაჭრა ჩვეულებრივად და გადამეღო ვიდეოები. შემდეგ როცა მეგობრებო უკვე ტეზერის ასე ვთქვათ გადარიცხვა დავაპირე, თურმე ტეზერის დომენი, ანუ ტეზერის ანგარიში MyCoins-ზე უნდა იყიდო მეგობრებო და თურმე ეს ღირს
10 ლარი და მე არ ვიცოდი. შემდეგ მეგობრებო რა გავაკეთე? შემდეგ უკვე ანგარიშზე შესაბამისად თანხა აღარ მქონდა დარჩენილი, უკვე კრეტაულებში მქონდა მეგობრებო თანხა და გავაკეთე Dogecoin-ი მეგობრებო, აგერ გაყიდვაც არის Dogecoin-ის ნაჩვენები უკვე. ადრინდელი ტრანზაქციები არ აჩვენებს, მაგრამ ახლა რაც აჩვენებს აგერ ხედავთ. Dogecoin-ის გაყიდვა გავაკეთე მე 10 ლარის Dogecoin-ი მეგობრებო, აგერ ორი ტრანზაქციით. გავაკეთე 10 ლარის Dogecoin-ი მეგობრებო და როცა მეგობრებო 10 ლარის Dogecoin-ი გავაკეთე, ვიღიდე ეს დომენი მეგობრებო და უბრალოდ მზად არის ყველაფერი, უნდა გადავრიცხო თანხა, ვიდეოს ვიღებ მეგობრებო და როცა ვიდეოს ვიღებ მეგობრებო, ხედავ რომ $20 არის თურმე საკომისიო ტეზერის გადარიცხვაზე, ანუ 20 ტეზერი არის თურმე მეგობრებო საკომისიო. ანუ რა გამოდის, რომ მე შემევსო ასე ვთქვათ 100 ლარი, ანუ 100 ლარი არის გამონელი კურსი, რაღაც $27. რომ შევევსო მე მეგობრებო ეს $27 კოდექსის ანგარიშზე, უნდა გადამეხადა $47. ანუ $47 შესაბამისად თითქმის მიდის, რავი, 150-160 ლარამდე, ხო? სიტყვაზე ვთქვათ, ეხლა შეგიძლიათ დაიანგარიშოთ თქვენ და რა გამოდის მეგობრებო, ანუ ასტეზერი არ გამოგვადგა, მოკლედ გადარიცხვისთვის ძალიან დიდი საკომისიო ქონია MyCoin-ს, ეს მინუს უწერა მასში, იმიტომ რომ ძალიან ძალიან დიდი საკომისიოები აქვს. შემდეგ მეგობრებო, რა გამოვიდა? შემდეგ გავყიდეთ ეზერი. გავყიდეთ ეზერი მეგობრებო და ვიყიდეთ Dogecoin-ი. და დავწყნარდი მეგობრებო, დავმშვიდდი მაშინ, მაგრად გავუბრალდი მეთქი, ამდენი, კაროჩე, გადავცვალე, გადმოუცვალე და დავკარგე ბოლო-ბოლო, კაროჩე 83 ლარამდე ჩამოვედი რა. მოკლედ 17 ლარი დაპარგე მეგობრებო, არაფერში რა. არაფერში მოკლედ ვიყიდეთ და ვიყიდლობდი მარტო და 17 ლარი დაპარგე მეგობრებო და ამეშალა მაგრად ნერვები, იმიტომ რომ 100 ლარი უნდა გადამერიცხა ხალხისთვის მინდოდა მე ჩვენები 100 ლარი როგორ უნდა გადავიწყოთ კოდექსზე და გადამეღო ვიდეო. ვიდეოს გადაგავა დავიწყე ყველაფერი რიცხვამდე და ასე ვთქვათ 17 ლარი ამ კონვერტაციებში დაპარგე, კონვერტაციებში დაპარგე და ვერაფერი ვერ გავაკეთე მეგობრებო და მაგრად მომეშალა ნერვები მე. მერე ავიღე ამ მთლიანი ბალანსის, ასე ვთქვათ, გავყიდე მთლიანი ბალანსი ეზერიდან და ვიყიდე Dogecoin-ი და მეთქი 50 ცენტზე იყო Dogecoin-ი იმ წუთას და მეთქი იყოს ეს Dogecoin-ი და იქნებ ეს Dogecoin-ი რამეში გაიზარდოს ფაში ცოტა და 100 ლარზე მეც გამოვითან თქო რა და 100 ლარს გადავრიცხავ, ასე ვთქვათ, იმაზე თქო რა ქვია, კოდექსზე თქო და კოდექსზე მეგობრებო Dogecoin-ი, პირდაპირ Dogecoin-ით ვერ შევავს, რადგან Dogecoin-ი იქ არ არის. იქ მეგობრებო ამოვაჩინე ახლა საინტერესო კრიპტოვალუტა, ასეთი როგორც არის მაგალითად Litecoin-ი. მანამდე ეს არ ვიცოდი, ჯობდა ჯერ ინფორმაციები მომეძია მეგობრებო და მე გადამერიცხა. არ დავკარგავდი შესაბამისად ამ 17 ლარსაც, რაც დავკარგე მეგობრებო, ასე რომ ვთქვათ, გადარიცხვა კონვერტაციებში, გადარიცხვა განმეორებაში, ანუ ვალუტების ყიდვა გაყიდვაში და სულ ტყუილა უბრალოდ მეგობრებო დავკარგე, ასე ვთქვათ, ეს 17 ლარი. და მე მეგობრებო რა გავაკეთე და მე ვეძებ გადარიცხვებში, რომელ კრიპტოვალუტას ჰქონდა ყველაზე დაბალი პროცენტი, ყველაზე დაბალი პროცენტი აქვს მეგობრებო Ripple-ს და Litecoin-ს აქედან. ეხა მეგობრებო შეესაბამება მჭედა თავიდან Litecoin-ზე თუ რა ხდება, მოიცადეთ მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო Litecoin-ისმა გაჭედა თუ რა ხნა არ ვიცი, შევიდეთ აპატუშევა თუ არა და ისე აგიხსნით რა ხდებოდა. მოდი შევალ მეგობრებო და ჩავთავ ისე ვიდეოს. მოკლედ მეგობრებო, შემოვედი Litecoin-ის ანგარიშზე და ახლა გაჩვენებთ თუ რამდენი სად არის, რამდენი საკომისიო, ასე ვთქვათ, გადარიცხვაზე. კრიპტოვალუტების გადარიცხვაზე სხვაგან. და მოკლედ მეგობრებო, ის 17 ლარი ხომ დავყარქე და 10 ლარი კიდე Dogecoin-ზე გამოვიტანა და ესეც ასე ვთქვათ დაკარგული გამომივიდა ყველა, იმიტომ რომ ყველა ვიყიდე ტეზერის, ასე ვთქვათ, მისამართი რა. ტეზერის საფულის მისამართი ტყუილა ვიყიდე და გამოდის რომ 27 ლარი მეგობრებო ტყუილა დავკარგე რა. 73 ლარზე დავედი 100 ლარიდან უსარგებლო, სრულიად უსარგებლო ტრანზაქციების გაკეთებით რა, ყიდვა და გაყიდვებით მეგობრებო და ამიტომ მეგობრებო თქვენ ასეთ შეცდომა რომ არ დაუშვათ, ჯერ დაფიქრთით, რამდენის გადარიცხვა განმორიცხვა გინდათ, სად უნდა გადარიცხოთ, რა უნდა გადარიცხოთ, იქ როგორი პროცენტულობა არის, აქ როგორი პროცენტულობა, ყველაფერს მეგობრებო დააკვირდით თქვენით და მე გააკეთეთ უკვე არჩევანი, გადარიცხავთ თუ არ გადარიცხავთ, იმიტომ რომ არ დაკარგოთ, ასე ვთქვათ, იმდენი თანხა, რაც მე დავკარგე 27 ლარი დავკარგე მეგობრებო არაფერში რა საბოლოო ჯამში და ეხლა აქ რომ ნახე მეგობრებო, Litecoin-ის გადარიცხვებში Litecoin-ს აქვს დაბალი პროცენტი და Ripple-ს აქვს დაბალი პროცენტი. Litecoin-ის ეს პროცენტულობა მეგობრებო, სადღაც 12 თეთრი გამოდის.
სადღაც ეს პროცენტულობა ლაიტკოინის მეგობრებო მაიკოინს სადღაც 12 თეთრი გამოდის. მოდი დავაკოპიროთ ეს და ნახოთ მე უკვე გადარიცხვაში რამდენი პროცენტებია რა. ანუ გაყიდვაში რომ გავყიდოთ სიტყვაზე რამდენი პროცენტს დავკარქავთ რა მაიკოინსზე, რომ რამდენ ლარს დავკარქავთ, რომ გადავრიცხოთ მაიკოინსიდან ფული ლაიტკოინების სახით კუოტექსის ბროკერზე. მოდით გავყიდვას მივცეთ მეგობრებო და ჩავსვათ ეს ლაიტკოინი აქ. დავარგავთ მეგობრებო 12-13 თეთრს. მოკლედ 12-13 თეთრს ჯანდაბა მეგობრებო და აი მე კიდევ მეგობრებო აი ნახოთ ახლა ბიტკოინზე რამდენი არის პროცენტულობა. აი სიტყვაზე მინდა ეს გავიტანო და პროცენტულობა არის მეგობრებო საკომისიო, ანუ ეს არის საკომისიო, ხო? საკომისიო არის მეგობრებო აი ამდენი ბიტკოინზე. მოიცადეთ ახლა მივცეთ ბიტკოინს და აი ნახეთ თქვენი თვალით რამდენი არის. მოკლედ მეგობრებო 170 ლარი არის ბიტკოინზე საკომისიო, რომ გადარიცხოთ, ასე ვთქვათ, სადმე. და რიპლზე არის კიდევ დაბალი პროცენტულობა, მეგობრებო, აი მივცეთ რიპლს, რიპლი გადარიცხვაში. და აი პროცენტულობა არის მეგობრებო ეს რიპლის. და ამ პროცენტულობას დავაკავებით მეგობრებო, ჩავსვავთ აქ და ნახავთ თუ რამდენი პროცენტი არის რიპლზე არის 55 თეთრი მეგობრებო პროცენტი, გამოდის ასე ვთქვათ გამოთლებით პროცენტულობის გამოთლებით და ლაიტკოინზე გამოდის მეგობრებო 12-13 თეთრი. ამიტომ ლაიტკოინის სარგებლობა ჯობდა მეგობრებო, ცოდნოდა თავიდანვე რომ ლაიტკოინი კარგი არის მეგობრებო, გადავრიცხავდი ლაიტკოინით და კარგი იქნებოდა თუ ასე გავაკეთებდი რა. და ეხლა მეგობრებო აი ნახეთ თქვენი თვალით სიტყვაზე ვრიცხავ 12 ტეზერს. აი 20 ტეზერი არის მეგობრებო საკომისიო. 20 ტეზერი დღეს ახლა ნახოთ რამდენი არის ლარებში. ტეზერი გაყიდვა 66 ლარი მეგობრებო და 54 თეთრი. როგორც ხედავთ მეგობრებო, ყველგან კარგავდი ყველაფერს, ანუ თანხას კარგავდი, მთლიანად თითქმის ამასლარს, თითქმის მთლიანად კარგავდი მეგობრებო, საიდანაც არ მაგადამერიცხა. აზრი არ ქონდა უბრალოდ გადარიცხვას, იმიტომ რომ даже сум თავიდანაც მეგობრებო რომ მეყიდა ტეზერი 27 დოლარი მოუწევდა სადღაც 100 ლარს 27-28 დოლარი ეს მიახლოებით ვარგებს ვამბობ და 27-28 დოლარის მეგობრებო რომ მეყიდა 10 დოლარი არის მინიმალური შესატანი და даже მეგობრებო მინიმალურ შესატანს ვერ ვაკეთებდი მეგობრებო კუოტექსის ბროკერზე 10 დოლარი არის მინიმალური შესატანი და მინიმალური შესატანსაც ვერ ვაკეთებდი ამ 100 დოლარით და რა გამორის ახლა მეგობრებო ანუ გადარიცხვაში მაიკოინსიდან, კერძოდ მაიკოინსიდან მეგობრებო გადარიცხვა თუ მინდათ, ჯობია ლაიტკოინი იყიდოთ და გადარიცხოთ ან რიპლი. რიპლის გადარიცხვა შეიძლება მეგობრებო, მაგრამ კუოტექსის ბროკერზე რომ შევამოწმოთ, თურმე 250 დოლარი არის მინიმალური დეპოზიტი რიპლით და 250 დოლარი შესაბამისად მთლიანად არის ბალანსზე ჩემთან და 250 დოლარს ვერ გადავრიცხავდი. და მე გადავწყვიტე რომ სხვა კრიპტოვალუტები შემომოწმებინა, რომელიც ქონდა ყველაზე დაბალი პროცენტი ასე ვთქვათ, გადარიცხვაში და ნახე რომ ლაიტკოინის აქვს კიდევ დაბალი პროცენტი და ლაიტკოინი ასე ვთქვათ, ერთის სიტყვით რომ ვთქვათ, გამოგვადგა ასე ვთქვათ ამ გადარიცხვაში და ჯერჯერობით მეგობრებო, რას ვაკეთებ ჯერჯერობით? ჯერჯერობით არაფერს არ ვაკეთებ საერთოდ. ჯერჯერობით იმ ბალანსს ვინახავ, რაც მაქვს დოჯიკოინებში, ის 83 ლარი ჩადებული, პლუს 10 ლარი ხო გამომიტანე. ну 73 ლარი იქით საკომისიო იქნებოდა გამოტანის ცოტა კიდევ, ну 70 ლარი ჩავდნენ მოკლედ მეგობრებო. ანუ 30 ლარი მეგობრებო დავყარქე დღეს საერთო ჯამში, 30 ლარი დავყარქე არაფერში საერთოდ, 30 ლარზე მეტიც კიდევ, იმიტომ რომ 6% არის და 73 ლარის 6% უფრო მეტი არის. ამიტომ მეგობრებო, დაფიქრდით ყოველთვის, თუ რას აკეთებ, სად რიცხავთ, რისთვის გინდათ, რა გინდათ და იქეთ მხარეც ნახეთ, აქეთ მხარეც ნახეთ, ორივე მხარეს ნახეთ მეგობრებო, აუცილებლად თუ რამდენი არის გადასარიცხი მინიმუმები, გადასარიცხი პროცენტები და ასე ვთქვათ, ყველაფერი ნახეთ და შეამოწმეთ და ამის შემდეგ გააკეთეთ უკვე გადარიცხვა. გადარიცხვა, რადგან თქვენ სადაკარგოთ ასე ვთქვათ 30 ლარი, როგორც მე დავყარქე არაფერში საერთოდ. ნერვები მომეშალა მაშინ მაგრამ იმ წუთას, იმიტომ რომ ვყიდი, ვყიდულობ ერთ საიტზე და კარგავ და კარგავ ფულს, კარგავ 6-6 ლარი, მეგურე 5-ჯერ რო იყიდა უკვე ეს ასე ქვია. 30 ლარი და კარგავდი და კარგავდი მეგობრებო ამ ფულებს და ასე ვთქვათ 10 ლარის ყველა ჩავდები ტეზერში მისამართის საყიდლად, აი ამ მისამართის საყიდლად ჩავდები 10 ლარი ტეზერში და არაფერში არ გამომადგა ყველა ვიყიდე მეგობრებო. ამიტომ მეგობრებო აუცილებლად როცა სადმე დააბირებთ გადარიცხვას ან გადმორიცხვას, აუცილებლად შეამოწმოთ ორივე მხარეებით ის მხარეც და ეს მხარეც და ნახეთ
საკომისიოები, მინიმალური გასატანი, გამოსატანი, ჩასარიცხი, გამოტანა, ყველაფერი მიყურებოდა. ამის შემდეგ უკვე გააკეთეთ, თუმდაც გადარიცხვა იყოს, თუმდაც გატანა იყოს, თუმდაც გამოტანა. ყველაფერი მოკლედ მიყურებოდა. დაფიქრდით, ყველაფერი გაანალიზეთ და განალიზებულზე გააკეთეთ. არ დაუშვათ შემდეგ შეცდომა, მაგრამ მე არ ვიცოდი თუ რამდენი იყო პროცენტულობა და რაღაც რაღაცები და ყველა დავყარგი 30 ლარი მიყურებო არაფერში, არაფერი არ გამიკეთებია საერთოდ. ჩათვალეთ მიყურებო ეს 30 ლარი გადავაგდე. Да, со 30 лет თქვენც რომ არ გადააგდეთ სიტყვაზე 100 ლარზე 30 ლარი რომ თქვენ არ გადააგდეთ არ გააკეთოთ ასეთი რაღაც 1000 ლარზე მეგობრებო 300 ლარია ეს და რაზე უნდა გადააგდოთ 1000 ლარზე 300 ლარი მეგობრებო სულ ტყუილა უბრალოდ ამიტომ დაფიქრდით ყოველთვის ნახეთ პროცენტულობა და მის შემდეგ უკვე იმოქმედეთ იმედია მეგობრებო ეს ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო კუოტექსის ბროკერის ვიდეოები მეგობრებო გამოვა მალე გამოვა უკვე 12 და 13-ში, არა, 13-ში და 14-ში გამოვა უკვე მეგობრებო კუოტექსის ვიდეოები, ამიტომ 3 დღე და 4 დღე დაელოდეთ მეგობრებო და კუოტექსის ვიდეოებს ნახავთ, რეგისტრაციასაც, ვერიფიკაციასაც, კარტის ვერიფიკაციასაც, ყველაფერი არის მეგობრებო იმ ორ ვიდეოში ახსნილი. და მე მგონი მანამდე დაალაგდება ყველაფერი, სანამ ის ვიდეოები გამოვა და იმ ვიდეოების გამოსვლის შემდეგ უკვე გამოუშვებ ანუ მაიკოლისთან გადარიცხვას კუოტექსზე და კუოტექსის ბალანსის შევსებას და კუოტექსიდან გამოტანასაც გადავიღებ მეგობრებო და დავდე ფარხზე. რომ ხალხმა ნახოს ასე ვთქვათ რა ხდება კუოტექსის ბროკერზე. კუოტექსის ბროკერზე მეგობრებო, ვინც შეჯერობით არიცით, რაც გეცოდინებათ, იმიტომ რომ ვიდეოები გამომიშვია. კუოტექსის ბროკერზე ვაპირებთ მეგობრებო მუშაობას, ვაპირებ, რომ კუოტექსის ბროკერზე იყოს სიგნალები, გამოუშვათ სიგნალები ასე ვთქვათ და მოკლედ მთავარ ბროკერად შევქმნით კუოტექს და მთავარ ბროკერად გავაკეთებთ კუოტექს. ამიტომ მეგობრებო, აუცილებლად ახლი გამოიწერეთ, რადგან საინტერესო ინფორმაციები, რომლებიც ახსე გამოვა, არ გამოტოვოთ, ჩარტით აუცილებლად ზარეზღილები, რადგან ეს საინტერესო ინფორმაციები არ გამოტოვოთ, რომლებიც მომავალში ახსე გამოვა. და აუცილებლად მეგობრებო, დაალაიკეთ ვიდეო, დაწერეთ კომენტარები, რომ ხალხმა ასე ვთქვათ, გაიგოს თქვენი გადარიცხვა, გადმორიცხვა და თქვენი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არის სანდო თუ არა, არის თუ არა სანდო ეს თქვენი პროექტი, რასაც თქვენ აკეთებთ ასე ვთქვათ, თუ თქვენ გადარიცხვაზე არის კერძოდ საუბარი, თუ თქვენ გადარიცხვა განმორიცხვაში გაქვთ რამე ასე ვთქვათ ხარმეზები, რამე შეცდომები დაგიშვიათ, ამის გამო ბევრი გადაგიხდიათ ასე ვთქვათ. დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, მე აგერ ჩემი შეცდომა ვაჩვენე, რომ ხალხმა ნახოს და ხალხმა იგივე შეცდომა აღარ დაუშვას, ამიტომ მეგობრებო თქვენც დაწერეთ კომენტარებში, რადგან ხალხმა წაიკითხოს თქვენი შეცდომებიც და ის შეცდომებიც აღარ დაუშვონ და რაც უფრო მეტი ეცონებათ ხალხს, უფრო მეტ შეცდომას აღარ დაუშვებენ. ამიტომ მეგობრებო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში თუ რამე შეცდომა თქვენს გქონიათ. ეს არის ჩემი შეცდომა მეგობრებო, რაც ახლა ამ ვიდეოში ვისაუბრე და დღეისთვის მეგობრებო ამაზე დაგემშვიდობებით. გისურვებთ მეგობრებო წარმატებებს, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, გისურვებთ ბევრი ფულის შოვნას და გისურვებთ ყველაფერს, რა ვიცი, საუკეთესოს. დღეისთვის ამაზე დაგემშვიდობებით მეგობრებო. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ჩაიხერეთ აღწერაში მეგობრებო, ყველა საჭირო ლინკები იქნება აღწერაში და გისურვებთ მეგობრებო სწორ და კარგ გადარიცხვა, გადმორიცხვას და ჩემნაირ შეცდომები არ დაუშვათ არასდროს. მოკლედ მეგობრებო, ყველაფერი კარგი თქვენსკენ, ნახვამდის.